თუში მეომარი სისხლით და ბრძოლით გაუმაძღარი. თუში მეომარი, რომლის სახელის ხსენებაც კი თავს არცემდა მსოფლიოში ობიექტურად ძალიან მამაც ხალხს, დაღესტნელებს. გამარჯობა. თქვენ მეომრების ქვეყანას უყურებთ და დღევანდელ გადაცემაში ლეგენდარულ შეთეზე, შეთე გულუხაიძეზე მოგვითხრობთ. ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ როდესაც გვიან ფეოდალურ საქართველოსაც საუბრობთ, მე-18 საუკუნეზე, მე-19-ეზეც, მანამდე მე-17-ეზეც, ძალიან ბევრს ლაპარაკობთ ხოლმე, როგორ გვესხმოდნენ დაღესტნელები, ძირითადად დაღესტანში 70-მდე სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფია, ყველას ლეკებს ეძახით ჩვენ. არადა ლეკები ერთ-ერთია და ამ პერიოდს მოიხსენებთ ლეკიანობა და ყვებით, როგორ აუხრებდნენ ქართს, კახეთს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ არ ყვებით ხოლმე და არ საუბრობთ საპირისპირო პროცესზე. საპირისპირო ის იყო, რომ არ ჩვენ ვაკლებდით. ჩვენც დრო და დრო ძალიან ვაწიოკებდით ხოლმე დაღესტანს. და ვესხმოდით თავს. განსაკუთრებით ამ ხრივ იყვნენ გამორჩეულები თუშები, რომლებიც პირდაპირ ესაზღვრებოდნენ და ახლაც ესაზღვრებიან დაღესტანს და იქ მთელი როგორც ლეკიანობას ვეძახით ჩვენ აი პერიოდს და მათ თავდასხმებს დაღესტნელების, ასე იყო მოლეკეობა თუშებში. თუშები გამოარჩევდნენ ხოლმე განსაკუთრებულად მაგარ მეომრებს, შეკრავდნენ მოთარეშე რაზმს და ისინი სულ აწიოკებდნენ დაღესტანს. და მათ შორის გამორჩეული და მართლა ლეგენდარული იყო ერთი თუში, რომელიც ტანადაც მაღალი ყოფილა, ძალიან ძლიერი, როგორც თის ხალს ახასიათებს, ძალიან ძლიერი ყოფილა და აი ჟინი ქონია ბრძოლის. შეთე გულუხაიძე იყო ასეთი თუში, თუშთა მარბიელი რაზმის მეთაური და ლეგენდარული ხაზგასმით აღმატებით, რატო ამბობ, იმიტომ რომ მის შესახებ მართლა ლეგენდები იყო მთელ მე-19 საუკუნეში და მის შესახებ წერდნენ ალექსანდრე დიუმა, რომელმაც იმოგზაურა და დაწერა არაჩვეულებრივი მოგონებები კავკასია, ქვია ის, ჩრდილო კავკასიიდან საქართველოს შემოვიდა და შემდეგ ფოთით წავიდა, დაწერა მოგონებები, ვისაც აგიკითხავთ, იცით, რომ მას შეთენა ხსენები ყავს და მასე ამბავი აქვს მოთხრობილი, მას პირადად იცნობდა ჩვენი სახელოვანი პოეტი რაფიელ ერისთავი, რომელთანაც არაერთხელ უსაუბრია. რუსი გენერალი იყო ერთი, გვარად ვოლკოვი, რომელსაც შეთეზე აქვს ჩანაწერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ვამბობ, რომ ლეგენდარული იყო. და ლეგენდარული კი არისო, მისი ეშინოდათ დაღესტნელებს. წარმოგიდგენიათ, განსაკუთრებით კი დიდოელებს. დიდოეთი არის დაღესტნის ერთ-ერთი მხარე, რომელიც უშუალოდ თუშეთს ესაზღვრება და დიდოელები ყავდა აბსოლუტურად აკლებული და აბსოლუტურად აწიოკებული. იმდენად, რომ ბავშვებს აშინებდნენ თურმე, რომ დაიძინე, გაჩუმდი, თორემ შეთემოვაო და მანდ კიდე ერთი მძიმე ლეგენდაცად, რა თქმა უნდა, როგორც ესეთ მეომრებთან დაკავშირებით ხდებოდა, ხდება ხოლმე ზოგან ტყუილი და მართალი ერთმანეთშია არეული. თუმცა დანამდვილებით ვიცით, უშუალო ხალხის მონათხრობით, როგორი იყო ეს ლეგენდარული შეთე და როგორი იყო, ახლა აგიხსენებთ. რაფიელ ერისთავი ერთი წინადადებით ახასიათებს. მე ეს მას პირადად ვიცნობდიო და ეს იყო კაცი, რომელიც ტკბებოდა სისხლიანი შეტაკებებით და ეს მისი ცხოვრების არსი იყო. და მართლაც ის მთის ხალხს როგორ ჩვევია, მაგარი ვაშკაციც იყო, ხმალშიც მაგარი იყო, ხანჯალში, სტოპშიც. და რაც თავარია, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი დაღესტნელი ყავს გაჟლეტილი, ძალიან აფასებდა მეტოქეს და ვაშკაცებს. ამბავსაც მოგიყვებით, მაგრამ მისი ხასიათის ამბავი რომ მოყვეთ. ის სუთავს ესხმოდა, სუაციოკებდა, არბევდა. ამ ამბებს არ მოგიყვებით. ეხა სხვას მოგიყვებით. მას სამი ბიჭი ყოლია და სამივე ბრძოლაში დაიღუპა. და ერთ-ერთი თურმე ბრძოლაში დაჭრილა და დაჭრილი თურმე და უსვენებიათ და თურმე, ნუ ტკივილისგან რა თქმა უნდა კვნესოდა. ეხა გამაყუჩებელი მაშინ არ იყო და არც არაფერი. აი ეს სიკვდილის წინა პერიოდში იყო მისი შვილი და კვნესოდა. და შეთე შესულა და უკითხავს, რომ მეო, შენო კაცად გაგზარდე თუ ქალადო? დედაკაცად გაგზარდე თუ მამაკაცადო? და შვილს უთქავს, რა თქმა უნდა მამაკაცადო. და აბა, დედაკაცივით რატო კვნესიხარო? წარმოიდგინეთ, მომაკვდავ შვილს უთხრა მამამ. და ის თურმე გაჩუმებულა, კრიჭა შეუკრავს და ესე ჩუმად გარდაიცვალა. შვილთან დაკავშირებდა მას შემდეგ, რაც დაღესტნელებმა შვილები მოუკლეს ამ შეტაკებებში, იმის შემდეგ საერთოდ გულქვა გამხდარა და იმის შემდეგ კიდე უფრო დაუნდობელი და მძინვარე გამხდარა შეთე და დღე არ გავიდოდა და თვე არ გავიდოდა, რომ არ დაერბია დაღესტანი და დიდოელები განსაკუთრებით. და ერთი ესეთი ამბავი, რომელიც მე პირადად გადაჭარბებული მგონია, მთის ხალხში ეს მართლა ასე იყო, ხევსურებშიც, ფშაველებშიც, თუშეთშიც ეს მიღებული იყო, რომ როდესაც ადიოდნენ და მთაში თოვლი ჩამოწვებოდა, თუ ვინმე გარდაიცვლებოდა მათი ახლობელი,
აი ეს ხანჯლით გაკვეთდნენ ხოლმე შუაზე, ან ორად გაჭრიდნენ, ან რამდენიმე ნაწილად, წარმოიდგინეთ, თავის ახლობლის ცხედარს ხურჯინებს ჩააწყობდნენ, რაც ჩამოგochondათ, რომ სადაც თვითონ ცხოვრობდნენ, იქვე რო სასაფლაოზე დაესაფლავებინათ. და როგორ ჩანს, აი ეს ცოტა გააბუქე აი რუსმა გენერალმა, იმიტომ რომ ეს ისტორია გახსენებული, მე ერთ-ერთი შვილი კიდე რომ მოუკლესო 75 ნაჭრად დაკეპაო თავისი შვილიო. თავის ნათესავებსო ეს თავისი შვილის ხეულის ნაწილები დაუგზავნაო თავის 75 ნათესავსო და უთხრაო რომ შეუთვალა იცით რაც უნდა გააკეთოთო. და ისინიო შემდეგ ერთვეში დაბრუნდნენო მისი ნათესავები და 75 მარჯვენა მოუტანეს დაღესტნელ მოკლული დაღესტნელის მოჭრილი მარჯვენაო. ამას კიდევ 15 დაამატა შეთემდა, ესე თავისი შვილის სისხლი 90 ლეკად დააფასა და 90 დაღესტნელი მოკლა. ეს რა თქმა უნდა ცოტა გადაჭარბებული მგონია ჯერ ამდენი რაოდენობა ერთი კაცის სისხლის წილ და მეორე ის რომ ეხა мама იდგა და ასე თავის შვილს 75 ნაწილად ანაწევრებდა. და კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ასევე გაზუიადებული მგონია, შიშს ხო იცით დიდი თვალები აქვს და როგორც ჩანს დაღესტანში იმდენად ეშინოდა ჩეთესი, იმიტომ რომ მოუხელთებელი კაცი იყო, ყველა მხრიდან ჩდებოდა თურმე და ესეთი ისტორიაო რომ დედა ჩვილბავს ვერაფრით ვერ აწყნარებდაო და უთხრაო რომ გაჩერდიო ეხა თორე ფანჯარაში თავს გაგაყოფინეფო და შეთეო თავს მოგაჭრისო და მართლაცო ფანჯრიდან თავი რომ გააყოფინა შეთე მართლა იქვე ყოფილა ჩასაფრებული და თავი მოაჭრა ამბავშო ერთი ვერსიით თავი მოაჭრა ერთი ვერსიით ხელი მოაჭრა მე პირადად კატეგორიულად არ მჯერა რომ შეთე რომელიც მეომარი იყო რომელიც მეომართა დამფასებელი იყო ბავშვს ხელს მოაჭრიდა ან თავს მოაჭრიდა როგორც გითხარით როგორც ჩანს დიდუელებში იმ ხელა ზაფარადაშიში ქონდა ამ დიდუელებს უკვე შეთესი რომ ის ხსენებაზე ელეთმელეთი ემართებოდა და რაღაცები ელანდებოდათ კიდევაც და როგორც ჩანს ეს ისტორია ისე გადაასხვაფერეს და აი რატომ არ ჯერა ამის დასტურია თუნდაც ის რა პასუხი გასცა შეთემ რუსეთის იმპერატორს დიახ საქართველოსი რუსეთის იმპერატორი რომ ჩამოვიდა მას მონდომებია ისე გრგვინავდა შეთეს სახელი რომ გითხარით რომ ძიუმამ ვერაურა ვერავინ ვერაუარა გვერდი იმდენად სახელიანი კაცი იყო რომ თორმე იმპერატორსაც აინტერესებდა შეთეს გაცნობა და მასთან პირისპირ გასაუბრება და ეს ამბავი მოხდა რა 19 საუკუნის მიწურულს დაღესტნის ომი და შამილის ომი ახალდამთავრებული ყოფილა და იმპერატორი საქართველოს ჩამოსვლის დროს დუშეთში ყოფილა და დაუბარებია თავიდან ჩვენი ეს ლეგენდარული შეთე და აი რატო იყო ღირსეული კაცი და რატო არ გაიწევდა ბავშვს აი ამას და არ მოკლავდა არავითარ შემთხვევაში ბავშვს აი ამას სწორედ ეს ამბავი ადასტურებს შეთეს და რუსეთის იმპერატორის შეხვედრა დუშეთში ნამდვილი ამბავია, იმიტომ რომ შემსწრეებს აქვს ეს ამბავი დეტალურად აღწერილი. ამიტომ ეს არ არის მითი და ეს არ არის ლეგენდა და შეხედეთ რა მაგარი ამბავია. მოკლედ იმპერატორმა მოისურვა, რომ ისე არ წავალ საქართველოსთან, რომ აა ეს ყოველას რო ესმოდა, რომ არის ვიღაცა შეთე, რომელიც მარტო არბევს დაღესტანს, რა თქმა უნდა ის მარტო არ იყო, თუშებთან ერთად იყო და ის თუშების რაზმის წინამძღოლი იყო და იქ არის სახელი და გვარია მისი რაზმელის შემორჩენილი, მაგრამ ნუ შეთე მაინც ყოველაზე მაგარი იყო. და შესაბამისად სად და რა მაგარი ტიპი იყო ვინც აღწერს ამ ამბავს თვითონ თუში ყვება რომ შეთესო უთხარით რომ გამოიცვალე მაინცო იმიტომ რომ რაღაცა გაურეცხავი წყვიებით დაცხრილული ჩოხა ეცვა თორმე აი დიდი ხნის გაურეცხავი დააუბანელი აი ესე მოდიოდა თორმე და შეთესო თქოს რომ იმპერატორს უნდა შეხვდეო კაცო მაინცო რუსის ხელმწიფესო და ან დაიბანე არ მოწესრიგდიო და აი დარდიო აი გავა რაცა ვარო ხეცი ვარო უთქოს და აი თავის ხანჯლით ხმლით და თოფით შეალაჯა თურმე და იმ ამბავში ესე წყვება რომ იმპერატორიცო და სხვებიცო იქ შიგნით იყვნენ ოთახშიო დუშეთის მაზრის უფროსის სახლშიო და ეს რო შევიდაო თავისი ხირიმის თოფიო ისე გამოდო კარს რომ კინაღამ კარი ჩამოვარდა და ყველა შეხდა იმპერატორიანა იმაში აა ეს ფეხებზე ეკი და ბოდიში გამოთქმისთვის იმპერატორიც და ყველა აი მაგარი ტიპი იყო და რა მოხდა იმპერატორმა კითხა თურმე რომ ცოტა ბავშურად მარა რამდენი კაცი მოგიკლავსო შეთეს უთქავს 7-იო და სახტად დარჩა თურმე ეს იმპერატორი და თან ცოტა ცინიკურად უთქვას რომ რა ვიცი ყველა რუსჯარისკაც მოუკლავს ლამის 7 კაცი და 7 მტერიო და 7 რა არისო ნუ მეცელოდა ეხა და შეთეს ესე შეუხედავს და 7 ვაშკაცი მოუკალიო რომ ისეთიო რომელიც პირისპირ შემებაო რომელიც ჩემზე ნაკლები არც ერთი არ იყო და რომელიც თვალებში მიყურებდა ბრძოლის დროს რომ მოუკალი თორე ხა ვიღაც რო გარბოდა და იმას გაქცეულ მტერს ტყვია დავაწია ის არ ითვლებაო და ნუ მოკლედ ეს პასუხი ძალიან მოეწონა თურმე და ესეთი კაცი რატო ვამბობ ასეთი კაცი ჩემი ღრმარწმენით არ იკადრებდა ან ხელი მოეჭრა პატარა ბავშვისთვის და ან თავი რა ლეგენდაც არის გავრცელებული და რა ლეგენდაზე წერს დიუმაც მათ შორის ალექსანდრე დიუმაც
მთელი ცხოვრება ესეთი მაგარი ყოფილა, ასაკოვანიც, უკვე მოხუციც კი ძალიან მაგარი მეომარი ყოფილა და მისი მთავარი გატაცება იყო ეს ჟინი, რომ არავისთვის არაფერი შეერჩინა. ლეკები დაგვესმოდნენ, ერთ სოფელს აგვიციოკებდნენ, ორს უციოკებდა. ცხრის ფარას გაიტაცებდნენ, ორი იმდენს გაიტაცებდა. ვინმე წაგვართმევდნენ, ძევლა წაიყვანდნენ, ხუთი იმდენი მოყავდა. შეთესთან, როგორც გითხარით, იყო აბსოლუტურად მოუხეთლებელი. ერთი და აი ამ კაცის მოგონებებიც დაგვჭა ამ კაცზე და მისი სახელი დაგვჭა, რაც თავარია და გულდა საწყვეტი რაც არის, რომ არ ვიცით, აი ესეთი მაგარი მეომრის საფალავი სად არის. არის სხვა სხვა ცნობა, რომ ის რომ უკვე ასაკში შევიდა თუშეთიდან, მაღლა ნამდვილი თუშეთიდან ჩამოსულა, რომ ჯერ შილდაში ცხოვრობდაო და შემდეგ ალვანში, ახლა ჩემ ზურგს უკან ზემო ალვანია, ან ზემოში, ან ქვემოში დაუგრძალავთ. არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში ძალიან უხერხული ამბავია ეს ამბავი, რომ აი ესეთი ლეგენდარული კაცი, მისი საფლავიც არ ვიცით და ისიც დასანანია და რა ვიცი, ოდესმე თუ შევძელი, ვეცდები რომ შეთეს, ან მემორიალი იდგეს, ან ძეგლი იდგეს ადგმე, იმიტომ რომ თუ ვინმე იმსახურებს აი ესეთი ძალიან მაგარი, ძალიან გაუტეხელი და ლეგენდარული მეომარი, რომელსაც აგერ მეტი, რა ვთქვა, რუსი გენერლებიდან და იმპერატორიდან დაწყებული ალექსანდრე დიუმაცკი ქების და ხოტბის სიტყვებს უძღვნიდა. აი ამ ამბის მოყოლა მინდოდა თქვენთვის. ერთი თხოვნა რაც მე თქვენდამი მაქვს არის ის, რომ არ არის რთული ამბავი. ესეთი ნიშანი როა, ამას იმიტომ ვიძახი, რომ мама ჩემი ასეთ ნიშანს ეძახის ხოლმე. ეხლა ხანს აღმოაჩინა YouTube-ი და ინტერნეტ სამყაროდ. მოწონება ეს მოგიხსენება. თუ მოგწონთ დააჭირეთ, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია. რაც მეტი მოწონება ექნება და თუ გინდათ რომ შეტყობინება მოგივიდეთ ხოლმე, რომ აი ახალი ვიდეო დაიდო, ზარს დააჭირეთ, აი მან თქვენო ზარი რო იქნება. და კომენტარებიც დაგვიწერეთ, ესეთ მნიშვნელოვანია. გითხარით ვიზე ისურვებით რომ გავაკეთოთ, გავაკრიტიკეთ, ან ინფორმაცია დაგვიმატეთ. თუ არის უძდელებთ, უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ეს სისტემა მეომრულ წარსულზე ვლაპარაკობ ჩვენსა, სადაც უძდელობა თლად მისასალმებელი არა, არც არასდროს, მაგრამ აქ განსაკუთრებით. მთავარი კი ის არის, რომ გვახსოვდეს, რომ საქართველო უპირველესად არის მეომრების ქვეყანა.